მაგალითად, რესპუბლიკური პარტიის ბიოგრაფიიდან გამახსენდა ერთი ძალიან ისეთი მომენტი რა. მოგეხსენებათ, რაფხელა ჩვენ ლადო თქვენს და მეც ერთად ყველანი როგორი აღშფოთებული ვიყავით საზოგადოება, ეს იყო უნიკალური მომენტი საქართველოს უახლეს ისტორიაში, როდესაც პოლიტიკური აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად ქართული ხალხი ერთმუშთად შეიკრა, როდესაც პატიმრების წამების კადრები დაიდო ქართულ და ერთაში და მთელი საქართველო დაირაზმა ფეხზე დადგა და ყველამ პოლიტიკური შეხედულებები გვერდზე გადადო. ახლა იცით როგორი მომენტია? ამ პატიმართა მიმართ არაადამიანურ მოპყრობაში ლადო ბედუკაძის მონაწილეობისა და თანამონაწილეობის საკითხის დოზა და ასე შემდეგ, მე ამ ადამიანს პირადად არ ვიცნობ, არამედ შეხება არ მაქვს საერთოდ, მაგრამ როგორი მომენტია, იცი, ეს სასამართლოს და სამართალდამცავი ორგანოების გასარკვევი. მაგრამ მე როგორც რიგით მოქალაქეს, როდესაც მოვისმინე მისი ინტერვიუ ტელევიზიით და როდესაც ის გამოვიდა და წარდგა საზოგადოების წინაშე და ეს ახლა გმირული ნაბიჯი გადადგა ადამიანმა, რომ სისტემა ამხილა, რასაც ქვია. ხო მოგეხსენებათ, ბაჩო ახალაია სამამრჯელო მანქანა ოდნავ რო გაეჟონა ინფორმაციას, რას უზავდნენ ლადო ბედუკაძეს და მის ოჯახს, შვილებს, მეუღლეს და ასე შემდეგ, არ გაახარებდნენ. აი უსასტიკეს სასჯელს მოულენდნენ. არაერთი მაგალითი ვიცით ანალოგია. დარწმუნებული ვარ, რომ დღემდე ამ ოჯახის მიმართ საფრთხე ამოწურული არ არის ამ თვალსაზრისით. და როგორი მომენტია, იცით, მე რომ ვიჯექი ტელევიზორთან და ვისხედი, ჩემს გონებაში, როგორც რიგითმა მოქალაქემ დავიწყე ფიქრი იმ მექანიზმების ძიებაზე, ესოდენ მოქალაქეობრივი გმირობის მაგალითის ფარგლებში, რა სამართლებრივი მექანიზმების მოძიება შეიძლებოდა დაუშვათ ამ ადამიანისთვის, ეს რომ დაგვეფასებინა ქვეყანას. ეს იყო სასიცოცხლო მნიშვნელობის სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც ლადო ბედუკაძემ გადადგა იმ დროისათვის და მე ამას ამ ადამიანს ყოველთვის დაუფასებ, როგორც რიგითი მოქალაქე. ამ დროს შენ თინა ხიდაშელი გამოდიხარ ეთერში და იოტის ოდენადაც ხას უსვავ, არ ახსენებ, არ აკეთებ, თან იურისტი ხარ პროფესიით ამავე დროს, მინდა აღნიშნო. და იოტის ოდენადაც არ აკეთებ ანალიზ რამოვლენასთან ქონდა საქმე, 3000 სლოვანი კულტურის ქვეყანაში ამხელავს საუკუნის და 1000 წლეულის მნიშვნელობის ესეთ სისასტიკე მოხდა მთელი სოფლიოს თვალში, უდიდესი სირცხვილი ჭამა ერმა და იოტის ოდენადაც არ ახსენებ ამ ფაქტის მნიშვნელობას, იოტის ოდენადაც არ ახდენ ანალიზს, რომ თუ დადასტურდა იურიდიულად ის ლადო ბედუკაძემ რას თქვა, რომ ბაჩო ახალაიას დავალება ჰქონდა სააკაშვილთან, რომ ეს კასეტები აქ ჰქონდათო და სააკაშვილი ტყდებოდა ამ ყველაფრიზე უყურებდა და ამას საერთოდაც არ ახსენებ, საერთოდაც არ ახსენებ და გამოდიხარ და ნომერ პირველი ითხოვ ლადო ბედუკაძის დასჯას. შენ ასეთ შემთხვევაში ჩემოკარგო და თან რო ითხოვ დასჯას იმ ლადო ბედუკაძის მიერ გასაჯაროებული ვიდეოთი მოდიხარ ხელისუფლებაში და ჯდები და ხდები თავდაცვის მინისტრი. წარმოგიდგენია. ამ დროს რო გამოდიხარ და ნომერ პირველ პრიორიტეტად რო ასახელებ ლადო ბედუკაძის დასჯას, შენ ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქისათვის ხარ რესპუბლიკური პარტიის წევრი მანდატით ჩვეულებრივი ნაცი აქტივისტი. ნაციონალური მოძრაობის ჩვეულებრივი აქტივისტი ხარ. ამიტომ ამან გამოიწვია საზოგადოებაში ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, პირველი მიდგა რესპუბლიკელებს მაშინ ესეთი ნაბიჯი რო გადადგნენ და ბატონ ბიძინას დაუდგნენ გვერდით, ხალხმა ძალიან პოზიტიურად განეწყო და ნებისმიერი თუ კი რამე მიუღებელი განცხადება გაუკეთებია, რომელიმე რესპუბლიკელ ლიდერს არ ამე მათ პოლიტიკურ ბიოგრაფიაში მიუღებელი არსებობდა ქართველი ხალხისათვის, ქართულმა საზოგადოებამ ამაზე მაშინ თვალი დაუყარა. წამიერა დავივიწყეთ ეს ყველაფერი. ხო, დავივიწყეთ და სიყვარული და ციფოთი. მე მახსოვს ბატონ ბიძინასთან და ქართულ ოსნებასთან ერთად თითქმის ყველა აქციაზე მონაწილეობდი, დავდიოდი რეგიონებში საქართველოს მასშტაბით და რესპუბლიკური პარტიის წევრებს უდიდესი სიყვარულით იკრავდა ხალხი გულში და ციფოთი ხდებოდა და აღტკინებული და შენ გამოდიხარ და ესეთი რაღაცა მოხდა, ესეთი მე